მომხმარებელი კალათაში ამატებს პროდუქტს, მაგრამ შეკვეთას არ ასრულებს. ეს ერთ-ერთი ყველაზე ხშირი პრობლემაა ონლაინ მაღაზიაში. და სწორედ ამაში დაგვეხმარება Omnisend-ის email მარკეტინგის ავტომატიზაცია. მარკეტინგის ავტომატიზაციით შეგვიძლია მომხმარებელს სწორ დროს გავუგზავნოთ სწორი შეტყობინება. და რისი ავტომატიზაცია შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. მაგალითად, როდესაც მომხმარებელი რეგისტრირდება, შეგვიძლია გავუგზავნოთ მისასალმებელი welcome mail. ან როდესაც მომხმარებელი ამატებს პროდუქტებს კალათაში, მაგრამ არ ყიდულობს, შეგვიძლია გავუგზავნოთ მიტოვებული კალათის შეხსენება. ასევე, თუ შეკვეთა გადაეცა კურიერს, მომხმარებელი ავტომატურად მიიღებს გაგზავნის დასტურს, ანუ shipping confirmations. ამ ყველაფრით შეგვიძლია ჩვენი გაყიდვების 10-დან 30%-მდე გაზრდა. თორეს ონლაინ მაღაზიაზე Omnisend-ის დაერთება კი ძალიან მარტივია. ამისთვის პირველ რიგში ჩვენ უნდა შევქმნათ აკაუნთი Omnisend-ზე და შემდეგ დავუკავშიროთ ჩვენ მაღაზიას. პირველ რიგში შევიდეთ Omnisend-ის საიტზე omnisend.com და დავაჭიროთ ღილაკს Start Free. ამის შემდეგ კი დავაჭიროთ რეგისტრაციას. შევიყვანოთ ჩვენი ბიზნეს მეილი. ასევე შევქმნათ პაროლი და დავაჭიროთ, რომ ჩვენი ბიზნესი არის e-commerce. ასევე დავეთანხმოთ წესებს და პირობებს და დავაჭიროთ აკაუნთის შექმნას. მეილზე მივიღებთ ვერიფიკაციის შეტყობინებას, გადავიდეთ ჩვენ მეილზე და გადავიდეთ ლინკზე, რომელიც მოგვივიდა. აღნიშნულ გვერდზე შევიყვანოთ ჩვენი სახელი, გვარი, მაღაზიის სახელი, ჩვენი დომენი და ასევე ბოლოს ორ ჩამოსაშლელ ველში შევიყვანოთ აზერ. აქ კი უკვე შევიყვანოთ ბიზნეს მისამართი, ქალაქი, ქვეყანა და zip code. დავაჭიროთ continue to Omnisend. ახლა კი დავაჭიროთ connect your store. სამოსკროლოთ და დავაჭიროთ აზერ. დავაჭიროთ connect store. მესამე ველზე დავაკოპიროთ brand ID და ჩავსვათ ჩვენი საიტის admin პანელში. ჩამოშალოთ მარკეტინგი, სოციალური არხები და ჩავსვათ Omnisend tracking კოდში. შევინახოთ, დავუბრუნდეთ Omnisend-ის გვერდზე და დავაჭიროთ verify and connect. აღნიშნულ გვერდზე უკვე შეგვიძლია შევიყვანოთ ჩვენი ბრენდინგი. თუმცა ახლა გამოვტოვოთ და მარცხენა მხარეს მენიუში შევიდეთ Store Setting-ში. ჩამოსკროლოთ და შევიდეთ API-ში. დავაჭიროთ Create API Key. შევიყვანოთ ჩვენი ბიზნესის სახელწოდება და დავაჭიროთ შექმნას. დავაკოპიროთ API Key. დავბრუნდეთ ისევ ჩვენ საიტზე და ჩავსვათ შესაბამის ველში. შევინახოთ და ისევ დავბრუნდეთ Omnisend-ის საიტზე. ახლა კი უკვე ვნახოთ ავტომატიზაციის მინუსები. გადავიდეთ ავტომატიზაციებში და დავაჭიროთ Explore Templates. აქ უკვე შეგვიძლია ვნახოთ არსებული მაგალითები. მიტოვებული კალათის, welcome-ის, shipping confirmation-ის და ასე შემდეგ.
ახლა კი უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ Omnisend-ის გამოყენება.